გამარჯობა. გამარჯობა. აი, ნერე ესე ვიფრიალო, ისეთი სტუდია გვაქვს. ძალიან ბევრი ნაცისხე, ყველა განსხვავებული, ყველა გამორჩეული, ყველა სხვადასხვა რამის გამომხატველი. ჭყიალა, სასარგებლო, გემრიელი, ფერადი, არ ვიცი, ხიარული, მუსიკალური, ნაძვური, მინერალური წყალი, თაფლი, რა ვიცი, მაგრამ ყველაფერს ვერ ჩამოთვლი. და ყველა ძალიან შთამბეჭდავია. მათ შორის ჩვენიც ჩაერთო ამ კონკურსში დღეიდან. დღეს უფრო სწორად ვიწურულს ამ კონკურსს. ეხა პირველ რიგში ვინც დღეს შობას არ ამისნავს, ყველა იმ ადამიანს გვინდა რომ მიულოცოთ დღევანდელი დღე. გილოცავთ, გილოცავთ ერთ-ერთ უმთავრეს ბრწყინვალე დღესასწაულს, რომელიც ყველასათვის არის განსაკუთრებული ჟღუანტელის და განსაკუთრებული ემოციის მომტანი. ყველას გილოცავთ, გისურვებთ მშვიდობას და ამ დღის მადლს, ასე ვთქვათ. თიმა, როგორ ახარ? Ну, თქვა რა მე. როგორ დავთვალე? Ce rato gogo în sau de ena dus, că o n-au ușa de ca ce stele mă urmă. Cătru, are, ți? Ești mă, că arată, ești mă. Ești cu ძალიან ბევრი წლის tradiția, როდესაც ქუჩაში გამოიტანენ ბევრ ნაძვისხეს და ყველა დამთვალიერებელს აქვს საშუალება შეაფასოს, მოიწონოს, შეიძლება გაიღიმოს კიდევაც ზოგს, იმიტომ რომ არის ძალიან ორიგინალური, გამორჩეული და როგორც წესი გამოხატავს ხოლმე სწორედ იმ კომპანიის კონცეფციას, რომლის მიერაც არის შექმნილი ეს ნაძვისხე. მაგრამ 4 წლიდან ეკოთილიში სტარდება ნაძვისხეების გამოფენა 22 დეკემბერს გამართა ბამბის რიგში და ჩვენ დღეს გვექნება საშუალება არა მარტო დაგათვალიეროთ ეს ულამაზესი სანახაო დეტალებით გავარკვიოთ არამედ გავსინჯოთ კიდევაც ეთანხმები და რაც თავარია ეს ხელით კი რა თაფლი უკარია პატრონები ქრება რაც თავარია დღეს ჩვენ გავიგებთ რომელი ნაძვისხეა გამარჯვებული იმიტომ რომ ფარულად მოხდა ასე ვთქვათ დამთვალიერებლის მიერ ხმის მიცემა შეფასება და მე მგონი თავად ამ კომპანიებს არ იციან ვინ არის გამარჯვებული ეს პირობით თუ ყველა გამარჯვებულია ესეთი მაგარია ყველა აბსოლუტურად ეს პირობითია მაგრამ აი სასიამოვნო ალბათ კარგი მოდით ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენ და შემდეგ თითოეულ ნაძვისხეს სათითაოდ გავიცნობთ მივალთ და შევაფასებთ ჩვენს სახალხო ფესტივალის ორგანიზატორი თინათინ სამყურაშვილი და დიზაინერი თამარ გიორგაძე არიან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. გამარჯობა, მოგძანდით. აი, შეგვიძლია ვიდეო, აი, აი, დიზაინერმა საკუთარ ნაძვისხესთან დაიკავა, საკუთარ შექმნილ ნაძვისხესთან დაიკავა ადგილი. თიკო, მე როგორც ხედავ, საკმაოდ ამოკეთ არიღლებია კომპანიები წლიდან წლამდე იმით, რომ იდეები გენერირება მოახდინა შიგნით, ასე ვთქვათ. კომპანიების ჩამონათვალი იცვლება თუ თქვათ ყავთ სტაბილურად ერთგული კომპანიები? ერთგული კომპანიებიც ყავს, მოგესალმებით, პირველ რიგში გეუცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ერთგული კომპანიებიც ყავს და ასევე იცვლება ყოველწლიურად. წელს 9 კომპანიამ მიიღო მონაწილეობა. წარმოადგინა თავისი საახალწლო განწყობა და ვფიქრობ რომ კარგად ხდებიან ახალ წელს. უთხოჩა. მონაწილეობა მიიღო აფხაზეთის ხმამ, ჯეპრამ, გაომ. ჩამრესანებ თქვენ ჩამოთვლით. უნდა გაგთან დავათვალიეროთ. მე არ ყოფილა რამ ფესტივალზე ბამბის. მე რაღაც ხდება ეს გული აი თბილისის დინამო და ესეთ ბრენდებს რო არიღებენ ამაში მონაწილეობას. მომავალ წელს მათაც ჩავთ. მე ჩავაზობ ახლა კონკრეტულად დინამოს ამ შემთხვევაში. ორი ნაცხლად გავაკეთე. მე კიდე ბერსო მიიღო მონაწილეობა. ხო რა მაგარი იქნება წარმოვიდგინე. ნახეთ რა თვალუწვდენელია გაუს ნაცხლში. ბატონო, ნუ ეხარე გაჩა. 4 მეტრიანია თუ არ ვწდები? როგორ? 4 მეტრს აღწევს, ან ცოტა მეტია. ცოტა შეშობდეს და ცოტა სტუდიაში ვერ დაეწყო. თითქმის აი განათების მოწყობილობას მიწვდა, არის ძალიან გემოვნებით გაკეთებული ჩემი აზრით და კი, ძალიან გემოვნებიანია. შე სტუდიაში 116 ადამიანი ყავდა ორკესტრი ერთხელ. და სიმაღლეზე ჯერ არ გვისინჯია. ნახოთ ავი. აი ბახმარას ბოთლები ჩამოუკიდია მაგარი. ნაბეღლავის ნაცვისხა. ნაბეღლავი იქ. ნაბეღლავი რა აქტუალურია ახალ წლების აი ამ პერიოდში განსაკუთრებით.
აქეთაც უწვალიათ ნამდვილად. ეს მუსიკალური ნაძვისხი აქ არის რადიო დარდიმანდის და აფხაზეთის ხმის კომპაქტ დისკებით აწყობილი ეს ნაძვისხი. ნახეთ როგორი ნამუშევარია, ასე ვთქვათ, და ნაშრომი ორიგინალურია ნამდვილად. თავარია იქ რა სიმღერებია შეკეთეს, ეს მაინტერესებს. Dardimanduli. Esari chemi saqvareli nadzvisxe saplisebi qvars. Chemi datunia. Nakhet romasia. Kristina ar gamoasalo qvars. Zalyan minda. Esari jansaghi produkti aseti kompaniya, kho? Ki. Zalyan romasia. Ai gam. Esinaris. Esari dizaynerebis Keti Tsintsadzis Keti Kakhidzis ukatsrova da Neliko Tsintsadzis nadzvisxe. განსხვავებული აი ყოველწლიურად რომ იცლებიან ერთ-ერთია იმიტომ რომ დიზაინერმა მიიღო მართალია აი თვითონ პატარა ნაცვლად ბილია ჩვენ ხომ უნდა ვაკოთ ეს დიზაინერები რომ სხვა დიზაინერებმა მოვაწეს კონკურენციის აბავში მიიღონ მონაწილეობა უცვლელად ეს არის სხვა შუა დღის ნაცვლისხე გაიცანით ძალიან ლამაზია და ეს არის ჯეპრაპი არის და მარკეტინგული კომუნიკაციების კომპანია მარკეტინგული კომუნიკაციების და პიარის ისე მაინტერესებს კონცეფცია რაში. ალბათ ფერი მაინც დომინანტია ლოგოსი, ხო? ამ შემთხვევაში. ჩვენ შანსი შევაჯამოთ ეს კონკურსი აქ მე როგორც მახსოვს. კი. ხო, მეც მახსოვს. ორგანიზებით და მადლობა გვინდა რომ გადაუხადოთ ესეთი მსგავსი ღონისძიების ორგანიზებისთვის, რომელიც ტრადიციად იქცა. ხარდამჭერია მე. და იმას რატო ჩაუვარე? რომელს ის თქვი და არაერთხელ მიუბრუნდებით. შენ გააკეთე ძიმა? აბა რა, აუ გამეძ გავაფენო. კარგით. აქ არის ხილი ბოსტნეული, კენკრა, ყველანაირი რამ რაც შეიძლება ბაღჩაში, ბოსტანში მოიპოვო მიწაზე ადამიანმა, ხეზე მოკვიფო და ასე შემდეგ. ეს არ არის ძნელი მისახვედრი ვისია. მარმეული. მოდი ავტორმა მოგვიყვეს. ეს არის მარნეული სასურსათო ქარხნის ნაწისხე. Ну, როგორც თავიდან შენ აღნიშნე გვანცა, ორი მთავარი კონცეფცია იყო მნიშვნელოვანი. ერთი რომ შეგვენარჩუნებინა ის მთავარი აზრი, რომ ყოფილიყო სადღესასწაულო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ეს და მეორე მარნეული სასურსათო ქარხნის ან ბრენდის ხასიათი ყოფილიყო აუცილებლად ნაჩვენი. აქედან გამომდინარე ვიფიქრე რა შეიძლებოდა ხომ გამოკეთებინა და მათ აქვთ ესეთი სლოგანი 100% ქართული და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ ჩვეულებრივი ნაძვისხე კი არ ყოფილიყო, ყოფილიყო მოცნული კალათის მსგავსი მასალით გაკეთებული რომ ასოციაციურად ამ ქართულ მიწასთან, საქართველოსთან ყოფილიყო დაკავშირებული. და ის აქსესუარებიც რაც აქვს ნაძვისხეს, ესეც რა თქმა უნდა თემატურად უკავშირდება იმ საქმიანობას, რომლითაც ეს ქარხანა არის დაკავებული. და ბოლო მონაწილე დაგვრჩა სტუდიაში ჯერჯერობით. სტუდიაში მყოფი წარმოადგენთ ვისოლის ნაძვისხეს. ფერში დაგითმე. დიზაინში, ჩვენ დიზაინერები არ და რაღაცნაირად. მიხდება ფერში. კი. მიხდება. ვისოლის ნაძვისხე. ხო, საწავის უხდება შენ მანქანას. საწავის მარტი და ვენტისით. ხო, ხო, სამივე ესეთი სწორია. და მანა რომ ასე ხარ, რომ უბრალოდ მიმეყენებინა, შეიძლება. ზეკრიტი ესე მოუხდი, რომ თავი რა ვეფიქრათ და ფაქტავდე შენ. ეგრეთ წოდებული. იქნებოდი გამოუშკად. ძალიან ამაზია და ესეც ორიგინალურია. თამი თუ უეტეს ამ კომპანიისვე ბენზინგას ამართი სადგურები და დაწესებულებებია მიკრული სათამაშოების ნაცვლად. ძალიან ლამაზია. კარგი, ვიტულური ნაცხებიც მონაწილეობდა, ხო? ამაზე მე და მომიყვეთ. ეს ძალიან საინტერესოა. ნახავთ კადრებს. სიახალეა. ეს არის ნამდვილად სიახლე. მეც გამიკვირდა რომ ამერიკასთან მითხოს ამ ვირტუალური ნაცხებს უნდა წარმოგიდგინოთ, რომ მეთქი როგორ ფიზიკურად ხელშეუხებელია, მაგრამ შესაძლებელია მისი დანახვა. სურათის გადაღებას. ანუ ეს ვერ მოვიტანდით სტუდიაში? ანუ არის სტუდიაში ფაქტობრივად. ფიზიკურად არ ჩანს. არის უბრალოდ iPad-ით, პლანშეტით და Android-ისა და Apple-ის ტექნიკის მეშვეობით შესაძლებელია მისი დანახვა. ხედავ? დედა. მასაც აძლევდნენ ხმას და ძალიან ბევრ სურათს იღებდნენ. საკმაოდ საინტერესო გამოვიდა და განსხვავებული იყო სხვა საახალწლო ფესტივალებისგან. ამის გათვალისწინებით. აი შენს გვერ წინ არის ქრისტინე ხე და დედა, დედა. მე ვარ მიეჭახო. ისე შემოგვეტანა ეს ამ მაგრამ შენ დავინახავით მარტო ხო? მაყურებელი ხედავს ფიქსი. მაყურებელი ხედავს. აა
და რა როგორ ხდებოდა ასე ვთქვათ ხმის მიცემა ამ ფესტივალზე? თითოეულ ნაწილს ჰქონდა თავისი ყუთი. ჩვენ შევქმნით მეკლე ფურცლები, გადავწყვეტეთ რომ თითოეულ ნაწილს ისევ საახალწლო თემატიკიდან გამომდინარე მეკლეები ხოლოდა. ხალხი რომელიც საახალწლო ფესტივალს სტუმრობდა, ათვალიერებდა ნაწილს, ირჩევდა თავის ფავორიტს და მეკლე ფურცელს შესაბამის ყუთში ათავსებდა. წეღან გავხსენით ეს ყუთები რომ გამოგვიგონა და აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი ეს პროცესი ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს ჩვენს გადავიდეთ. კი, ეს მოხდა რამდენიმე წუთის სტუდიაში. ძალიან ბევრ ადამიანს მიუღია მონაწილეობა. მე მაგარია ძა. და მოხდა ამ ფურცლების დათვლა, ხო? შემდეგ. დიახ, ეს ფურცლები დავთვალეთ და ჩვენ სტუდიაში გვაქვს შედეგები. მართლა, ეს უკვე ნახოთ რომ მაყურებელს ვაჩვენოთ, რომ დარწმუნდა რომ ესეც ნამდვილად არის გამჭვირვალე პროცესი და ეს ვიღაცა დანიშნა კიდე თავისი მეკვლის ფურცელი რა იცი ახლა. გავჭერით ყუთები, რომელიც ორი ნაწისხის ქვეშ იყო და დადებული, ასე ვთქვათ. და სულ რამდენიმე წამში გავიგებთ შედეგებს. რომელსაც ციკო გვეტყვით, ხო? დიახ, დიახ, გეტყვით. ძიმა ის ხა. აღსანიშნავია რომ ანუ ექსკლუზიურია წეღან თქვენს თქვით, არც ერთმა კომპანიამ არ იცის ვინ არის გამარჯვებული. და ხოთა შეიძლება შეიძლება ამ კომპანიის წარმომადგენლები კადრს მიღმა რამდენიმე გამჩნდა რომ არის. და სერტიფიკატი გადაეცემა სიმბოლური ისიც საახალწლო ფესტივალის გამარჯვებულ ნაწილს. კომპანია ქართულ ამერიკული უნივერსიტეტი. რადგან წარმოადგენელი არ ხარ, ნაძვისხევს შეგვიძლია მიულოცოთ. მიულოცოთ. გილოცავთ, გავ. გილოცავთ. მიკი ჩამოვარდა, რაღაცა გააკეთე. ჩამოვარდა, ხელი წიწვს. გილოცავთ. კიდევ ერთხელ მიდა ჩვენ მამაყურებო მასაც. უამაზესი ქმნილება მართლაც. რომელიც ჩვენ სტუდიას ამშვენებს დღეს. ასე სიმბოლური სერტიფიკატები არის ყველა მონაწილისთვის. კარგი. კი, თუ გეგმავთ სამომავლოდ, რა თქმა უნდა, რომ გაგრძელდეს ეს ფესტივალი მომავალ წელს და ამ ნაწილებს რა ბედი ეწევა, როდესაც ეს თქვა. გადმიდია. სხვა შუადღე სტუდიას დაეტოვებს. კომპანიებს აქვს თავისუფალი არჩევანი, სხვადასხვა წლებში იყო რომ ქველმოქმედებაში მიდიოდა, ასე ვთქვათ, რომ უპატრონო ბავშთა სახლში ათავსებდნენ. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, რას ოპირებენ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ თავის გზას ყველა ნაძის ხე იყოს. ნაძის ხე იყოს. ისეთ ლამაზე რომ დიდი ხანი არ უნდა დაიშალოს. სანამ არის შესაძლებელი. კი. მოგწერეთ იდეები თუ გაქვთ? ხო, მართლა და იქნება. ხო, შევთავაზებ ჩვენ ფლობელებს და იქნება მათგან ეს იდეა მოეწონოთ და განახორციელონ კიდევაც. შვენიერი აზრი. დაიწყეთ წერა. იმედია გული არ დასწლა ხო თქვენს კომპანიას რომ ვერ მოხდა გამარჯვება, მაგრამ მე ვფიქრობ რომ თავისი მიზანი შეასრულა. რა თქმა უნდა. და თითოეული ნაწილია გამოხატული, რომ ყველა თავისებურად ლამაზია და ორიგინალურია, ასე რომ გული დასაწყვეტია ნამდვილად არ არის. და რა სწავარია ჩემი აზრით ჩვენს მოყურებს დიდი სიამოვნება მიანი ჭეთ იმისთ რომ აქ მოიყვანეთ ეს ნაწილები, იმიტომ რომ ჩვენი სტუდია ისედაც რა ლამაზი იყო და კიდევ უფრო სამასიკა გადაარა 8 მაგათ ძალიან მეშინია მე რომ 31-ამდე მე გული არ გამისკნეს ეს ლამაზი ისედაც ხო ჩემი გოგოები ხო თავის თავად და მე კიდე ემატება და ემატება რა იყო განსა ხო არ გათქვი ძალიან ძალიან დიდი მადლობა კიდენად არ ველოდები ხოლმე შენგან კომპლიმენტებს და ცოტა იქეთ მოისვა ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის